გიორგი ბაჩიაშვილს, რომელსაც დიდი ოდენობით კრიპტოვალუტის მითვისებას ედავებიან, აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. საქმის პროკურორის განცხადებით, ბრალდებულმა არ შეასრულა გირაოს პირობები და დაარღვია კანონი, რაც მკაცრი აღკვეთი ღონისძიების გამოყენების საფუძველია. ბრალდებულ გიორგი ბაჩიაშვილის მიმართ თბილისის საქალაქო სასამართლოს 2023 წლის 6 ივლისის განჩენებით გამოყენებული აღკვეთის ღონისძიება შეიცვალოს უფრო მკაცრი აღკვეთის ღონისძიებით და ბრალდებულ გიორგი ბაჩიაშვილს აღკვეთის ღონისძიების სახით შეეფარდოს პატიმრობა. ამავდროულად საქართველოს თბილისის საქალაქო სასამართლოს 2023 წლის 2 აგვისტოს განჩინებით თბილისის საქალაქო სასამართლოს 2023 წლის 6 ივლისის განჩენებით ბრალდებულ გიორგი ბაჩიაშვილის მიმართ შეფარდებული აღკვეთის ღონისძიების გირაოს სახით განსაზღვრული თარიღის 2.500.000 ლარის საყოფა დაყადაღებული გიორგი ბაჩიაშვილის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება გირაოს სახით შეფარდებული ფულადი თანხის ამოღების მიზნით აღსასრულებლად მიექცეს საახსრულებო წარმოებათა. 2023 წლის 6 ივლისის განჩინებით გამოყენებული აღკვეთი ღონისძიება გირაოს შეიცვალოს უფრო მკაცრი აღკვეთის ღონისძიებით პატიმრობით. გირაოს თანხის შეფარდებული ფულადი თანხის 2.500.000 ლარის ამოღების მიზნით უძრავი ქონებები აღსასრულებლად მიექცეს საახსრულო წარმოებათა შესახებ საქართველოს კანონით დადგენილი წესით.